ქვიშას ხაზი გავლო განდეგილმა და მგელს უთხრა. არ უნდა გადაკვეთო ეს ხაზი. მერე წრე შემოხაზე და ისე უთხრა. თუ გინდა გადაკვეთე, ოღონდ ისე არ გადააბიჯო ხაზს. მერე ქარიშხალი ამოვარდა და წაშალა ხაზი. მგელი დარჩა წრეში. სიცივისა და წვიმისაგან ძალღონე გამოლეული არ განძრეულა, რადგან არ იცოდა, არსებებდა თუ არა ხაზი, რომელიც აღარ ჩანდა ქვიშაზე.